ვაქცინაცია დაიწყო ჩვენს ქვეყანაშიც. კიდევ ერთხელ ვისაუბროთ მის მნიშვნელობაზე, კერძოდ რას ნიშნავს ის, რომ ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში მოქალაქეების ნაწილს უკვე აქვს აცრის შესაძლებლობა. Კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ეს ის რომ ფაქტი რომ ვაქცინაცია დაიწყო, ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი ეპიდემიასთან ბრძოლაში, პანდემიის დასამარცხებლად, ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია. ვაქცინაცია თვითონ ვაქცინაციის მნიშვნელობაზე საუბარს არ დავიწყებ, იმიტომ რომ ეს ნათელი უნდა იყოს, მაგრამ ვიტყვი რომ ვაქცინაცია არის კაცობრიობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, მიღწევა კაცობრიობისთვის, რომელმაც მნიშვნელოვნად შეამცირა სიკვდილიანობა. ეს ეხება სხვადასხვა ვაქცინებს, სხვადასხვა ინფექციების წინააღმდეგ და ის რომ არ არის ის ინფექციები, რომლებიც იყო ადრე დაუშვათ იგივე ყვავილი, ის რომ არ არის წითელას ეპიდემია და ასე შემდეგ, ეს არის სწორედ ვაქცინაციის დამსახურება. ამას ველოდებით ზუსტად COVID-19-ის შემთხვევაშიც, ანუ ველოდებით იმას, რომ ვაქცინაცია დაგვეხმარება COVID-19-ის პანდემიის დასამარცხებლად და ნორმალურ ცხოვრებასთან დასაბრუნებლად. აი, ამის ერთი ეტაპი, ასე ვთქვათ, დაიწყო უკვე საქართველოში, რაც მისასალმებელია. ვნახოთ, როგორ განვითარდება. ეკა იმ შემთხვევაშიც კი თუ მოქალაქეებს შესანიშნავად აქვთ გააზრებული ვაქცინაციის მნიშვნელობა, მათ მაინც აწუხებთ კითხვა, რამდენად მაღალი არის კორონავირუსის ვაქცინაციის შემდეგ გართულებების განვითარების საფრთხე და კერძოდ რა შეიძლება იყოს ეს გართულებები. ბატონო, ლეგიტიმური აბსოლუტურად ექშიში, თუმცა გაზუიადებულია, მაგრამ ლეგიტიმურიც არის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანებს მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია, არც გაზუიადებული და არც შელამაზებული. რაღაცა რისკები ნებისმიერი ვაქცინის გაკეთების შემთხვევაში არსებობს, ისევე როგორც არსებობს პრეპარატების სხვა წამლების მიღების შემთხვევაში. ძირითადად რაც ჩატარებულია კვლევები, როგორც ისეთ 300 მილიონზე მეტი ადამიანი უკვე აცრილია, ყველაზე ხშირი გვერდითი ეფექტებია მინიმალური ეფექტები, როგორცა დავუშვათ მტკივნეულობა აცრის ადგილას, სიცხე რაღაც, მაგრამ ადამიანებს უფრო აინტერესებთ სერიოზული ეფექტები, რაც მცირე რაოდენობითა ძალიან კარგია, რომ მცირე რაოდენობითა. დაახლოებით, აი ციფრებით რო გითხრათ, აი RNA ვაქცინა ფაიზერის და ვთქვათ მოდერნას ვაქცინების შემთხვევაში გვერდითი რეაქციები არის ერთეული, აი 5 დაახლოებით 5-ის ქვემოთ მილიონ ადამიანზე, მილიონ ვაქცინირებულზე. AstraZeneca-ს შემთხვევაში ცოტა მეტი მილიონ გამოვლინდა მილიონ ადამიანზე, მაგრამ ეს არის მილიონიდან აი ერთეული შემთხვევები. ანუ ზოგადად ბევრი არა, თუმცა არავინ იცის ახლა ვის დაემართება, მაგრამ კარგი ამბავი ის არის, რომ ეს რეაქციები მართული იქნა და არც ერთ არ მოყოლია სავალალო გართულება. ანუ გუდილიამ რეაქციის შემდეგ არც ერთ არ მოყოლია, უბრალოდ ამ ადამიანებმა იციან, რომ თქვათ მეორე დოზას აღარ გაიგეთებენ. ანუ ყველაზე ესეთი დადასტურებული, რაც ვაქცინასთან დაკავშირებული ყველაზე სერიოზული რეაქცია არის ეს ანაფილაქსია, ანუ ალერგიული რეაქცია, რომელიც მართული იქნა და არ მოყოლია გართულება. დანარჩენი იყო შემთხვევები, თქვათ სიკვდილის ის მოხუცებულთა თავშესაფარში, მაგრამ ეს დადასტურებული არ არის, ეს არ დადასტურდა, რომ ვაქცინაციასთან იყო კავშირში, იმიტომ რომ როგორც იცით, ერთად ხდება მილიონობით ადამიანის აცრა და იქ ზოგი თავისი ბუნებრივი დაავადებით, თავისი სიკვდილიანობით, ანუ ის შეიძლება სხვა მიზეზებით გარდაიცვალოს ან რაღაცა თქვათ გართულება დაემართოთ, რომელიც ვაქცინაციას ემთხვევა დროში და ანუ კლევებით და ასე შემდეგ არ იქნა კავშირი დადგენილი. ამიტომ არის გვერდითი რეაქციები, მაგრამ ეს არის მინიმალური, აი ციფრებითაც უნდა ვესაუბროთ, აუხსნათ მოსახლეობას ალბათ, არის, მაგრამ მცირე რაოდენობით და უშუალოდ ვაქცინასთან დაკავშირებული სიკვდილობა ჯერჯერობით ახლა დადასტურებული, რომ ვაქცინასთან ყოფილიყო ეს სიკვდილობა დაკავშირებული, ამაზე არ არის დადასტურებული ინფორმაცია ჯერჯერობით. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ მოსახლეობის დიდი ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი უარს ამბობს ხოლმე ვაქცინაციაზე? თუ არსებობს ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლის ალტერნატიული გზა? იცით რა არის, ვაქცინის ალტერნატივა არ არსებობს, თავისი ეფექტურობით არ არსებობს ასეთი ალტერნატივა. ყველაზე ეფექტური და ერთადერთი ეფექტური საშუალება არის თვითონ ვაქცინა, მაგრამ თუ ვაქცინაზე უარს იტყვის მოსახლეობის დიდი ნაწილი, ამ შემთხვევაში მოგვიწევს იგივენაირად ბრძოლა, ანუ არასპეციფიკური მეთოდებით, ბუნებრივი იმუნიტეტის გამომუშავებით, ზოგი გადაიტანს, ზოგს გართულება ექნება და იცით ახლა შედეგები აღარ გავიმეორებ რა ხდება ზოგადად სოფლიოში გარდაცვალების თვალსაზრისით თუნდაც. ანუ ალტერნატივა ვაქცინას არ აქვს, ანუ მოგვიწევს ისევ ისე ნელ-ნელა გადატანა, მოსახლეობას გულისხმობ, გადატანა და აი ასე ვთქვათ ბუნებრივი იმუნიტეტის გზით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება დიდი წილი ჩაერთოს ვაქცინაციაში, რომ მოხდეს ასე ვთქვათ ჰერდ იმუნიტი, რასაც ქვია, ანუ ჯოგურს იმუნიტეტსაც უძახიან, ზოგადი
ზოგადი იმუნიტეტის გამომშვება, რომ გადაცემის ჯაჭვი სადღაც გაწყდეს და არ მოქცეს რაღაცა სოფლიო მასშტაბზე ვამბობ, არ მოქცეს ესე ვთქვათ გავრცელება ისევ ტალღები და ისევ ისეთი ვთქვათ ცუდი სიტუაცია ეპიდემიოლოგიურად და მეორე ეკონომიკურადაც როგორც იყო ადრე. რა დრო უნდა იყოს გასული კორონავირუსით ინფიცირების შემდეგ იქამდე რომ მოქალაქემ შეძლოს აცრის გაკეთება? ეს ეს მიღებულია რომ აი ჩვენ მაგალითად 120 დღე მაინც უნდა იყოს გასული დაახლოებით 4 თვე. 4 თვე უნდა იყოს გასული გადატანილი. ეგა თავად თუ აიცერით? ჯერ არა, მაგრამ ვაპირებ ამდან ჩანიშნული მაქვს, იმიტომ რომ მე სავარაუდო რაღაც მქონდა, მაგრამ დადასტურებული შემთხვევა არ იყო, ამიტომ ვაპირებ რა თქმა უნდა აცრას, შემდეგ კვირაში მაქვს ჩანიშნული. რა ეტაპზე ვართ ახლა საქართველოში ვირუსის გავრცელების მაჩვენებლით? როგორი არის ვირუსის გავრცელების დინამიკა ჩვენს ქვეყანაში? ესეთ რა, ვირუსის გავრცელების დინამიკა დასტაბილურდა, გუშინ დაახლოებით 500 შემთხვევა იყო და ტესტირების რაოდენობა თან გაზრდილი არის. ანუ სადღაც ამ ეტაპზე ესეთ თავგან გაშოდა რაღაც სიტუაცია არ გვაქვს და კარგია ეს. ანუ კეთილსაიმედო სიტუაცია გვაქვს, ასე ვთქვათ, ტალღის ქვედა ნაწილი არის დასტაბილურებულია. ანუ დიდი გავრცელება, მაღალი გავრცელებას ვერ დავარქმევდი და თან აი თვითონ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ ინფექციის დროს, აქ არ არის მნიშვნელოვანი თქვათ ინფიცირებულთა რაოდენობა იმდენად, რამდენადაც შეიძლება აქ უმეტესობა იცით რომ სუბუქი შემთხვევაა და რაღაც აქ არის აქ მნიშვნელოვანია ისიც რომ აი ჰოსპიტალური სექტორი ამ წუთში არ არის გადატვირთული, უმკლავდება და ამდენად დასტაბილურებული სიტუაცია ვირუსის გავრცელების. თუმცა ამ შეზღუდვების შემსუბუქების ფონზე ბუნებრივია ჩნდება კითხვა როგორი არის პროგნოზი. პროგნოზი ზირებდნენ აპრილში ვირუსის გავრცელების ეგრეთ წოდებულ მესამე ტალღას. იქნება თუ არა ეს ტალღა და რა სიძლიერის იქნება ის? იცით რა არის, ამაზე განსხვავებული მოსაზრებები არსებობს. ზოგი მართლა პროგნოზირებს, ელოდება ტალღას, რომ გაიხსნება შეზღუდვები, თუმცა შეზღუდვების მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე მოხსნილია და ჯერჯერობით არ გამოხატულა ეს ტენდენცია, რომ საშიშროება ქონდეს ტალღის ჯერჯერობით. არავინ არც მე არ ვიცი, არავინ არ იცი ზუსტად რა იქნება, მაგრამ მე პირადად ასეთ აგრესიულ შეიძლება მოიმატოს ამას ველოდებით, რომ შეიძლება მოიმატოს შემთხვევა, მაგრამ პირადად მე როგორც ეპიდემიოლოგი არ ველოდები ისეთ ტალღას, როგორიც ჰქონდა ნოემბერ-დეკემბერში, თუნდაც იმიტომ რომ საქართველოში მნიშვნელოვანი ნაწილმა გადაიტანა და ასე ვთქვათ, გადაცემის ჯაჭვი გაწყდება და ეს ექსპონენციალური, ანუ ესეთი გეომეტრიული პროგრესით გავრცელებას არ ველოდები შესაბამისად მე. ასეთ დიახ. ახსენეთ რომ ბევრმა გადაიტანა უკვე ვირუსი. როგორი არის ბოლო კვლევების მიხედვით? რამდენ ხანს გვაქვს დრო იმისთვის რომ ვიყოთ მშვიდად ვირუსის გადატანის შემდეგ და არ გვემუქრებოდეს ხელახალი ინფიცირების საფრთხე? დიახ, საერთოდ აი თვითონ კვლევებში, მე სამეცნიერო კვლევებში დადასტურებულია რომ საკმაოდ დიდ ხანს რჩება ანტისხეულები ამ ვირუსის წინააღმდეგ, კერძოდ ბოლოს იყო 9 თვე და თითქმის 1 წლამდე, ანუ დაახლოებით რჩება ეს. ინფექციის ამ პანდემიის ხანდაზმულობა მე არ არის იცით, ანუ ერთი წელია. შემდეგი კვლევით შეიძლება აღმოჩნდეს, რომ უფრო დიდ ხანსაც რჩება იმუნიტეტი და ეს კარგი ანტისხეულები ვახსენენ, იმიტომ რომ ანტისხეულები თუ გვაქვს, ანუ ეს ანუ ასე ვთქვათ, მინიშნება, რომ ამის წინააღმდეგ გვაქვს, ამ ინფექციის წინააღმდეგ გვაქვს იმუნიტეტი. და ჯერჯერობით კეთილსაიმედო ინფორმაციას გვაწვდიეს კვლევები, რომ რჩება დაახლოებით 1 წლამდე, ანუ 8 თვე, 9 თვე მაინც რჩება იმუნიტეტი ამ ინფექციის წინააღმდეგ და ალბათო დიდი ალბათობით დაცული ვართ რეინფექციისგან, რაც კარგი ნიშანია.